გადაცემისთვის გზავნილი საზოგადოებას. ყოველ დღე, შაბათკვირის გარდა, ჩვენი ტელევიზია გთავაზობთ გადაცემათა ციკლს გზავნილი საზოგადოებას, სადაც მოზარდები მათთვის აქტუალურ თემებზე საუბრობენ. ჩვენში ღვთის მადლით არის ძლიერი გენი, ისეთი გენი, რომელიც იყო წმინდა მეფე დავით აღმაშენებელში, წმინდა თამარ მეფეში. ჩვენში არის სისხლი და ხორცი ჩვენი წინაპრებისა. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე. ადამიანებს ერთმანეთთან უნდა ჰქონდეთ თბილი ურთიერთობა, იმიტომ რომ ქრისტიანიერი ვართ და უნდა გქონდეს კარგი ურთიერთობა, მაგრამ ნელ-ნელა ეს ურთიერთობა ქრება და ადამიანები ერთმანეთთან აგრესიულები არიან და უხეში სიტყვებით მიმართავენ ერთმანეთს და ეს არის ჩემთვის დიდი პრობლემა. ჩემთვის დიდი პრობლემაა მშობლების უპატივცემულობა, რადგან ძალიან ბევრ ადამიანს ვიცნობ და მშობლებს პატივს არ ცემენ. აი კარგა ის ადამიანებმა როგორ უნდა მიმართონ ერთმანეთს, თითქოს რო ელაპარაკები იწევს სიცხს, არ იციან როგორ უნდა მიმართონ ერთმანეთს და ამის გამო მე დიდი პრობლემები უფრო მოდის, უფრო დიდი პრობლემები და დაპირისპირებები. ჩემთვის პირადად პრობლემა წარმოადგენს მასმედიიდან ზეწოლა. არ უნდა იყოს ზედმეტად პოლიტიზირებული ეს ტელევიზია და უნდა შეძლოს ბავშვებმაც უყურონ ნორმალურად დამშვიდებულად ტელევიზორს. უმეტესად მაინც სკოლაში რაც ხდება არის ურთიერთობა, დამოკიდებულება, ძალიან ბევრი უფლებები გვაქვს, შეიძლება არ არის ადრე არ იყო ისე კარგი დაუშვათ მასწავლებლებს უფრო ბევრი უფლებები ქონდათ, მაგრამ არ შეიძლება ესე უფრო გაუზრდელებულ ფონზე გადავდივართ. გინდ ურთიერთობა რატო იკარგება? იმიტომ რომ რაღაც უფლებები გვაქვს და შეგვიძლია მასწავლებელს ზევიდან შევხედოთ გინდ. ნებისმიერი აი ნებისმიერ კლასში შემიძლია თქვა რომ ძალიან ცუდი დამოკიდებულება აქვს. სკოლებში როდესაც მინდის ბავშვი, იქ არის ბევრი ძალიან ისეთი შემთხვევა, როდესაც ბავშვი იჩაგრება. არის და შემდეგ მიდის სახლში და ამ თუ იმ პრობლემას უყურებთ ამის მშობლებს. ანუ ბავშვი არ უნდა იყოს დაჩაგრული ამ მოსწავლეების ხრიდან და სკოლაში უნდა იყოს სრულუფლებიანი ბავშვი, როგორც არის ყველა თითოეული მოსწავლე. დღევანდელი ყველაზე დიდი პრობლემა არის მასმედია, იმიტომ რომ მასმედიას ყველაზე დიდი გავლენა აქვს ადამიანზე და საერთოდ საზოგადოებაზე. ფიქრობ, რომ რაღაც თემები მასმედიის მიერ უნდა იყოს ტაბუ დადებული, რადგან უნდა გაითვალისწინონ იმას, რომ ამ გადაცემებს არ უყურებენ მხოლოდ დასული ადამიანები. ამ გადაცემას უყურებენ მოზარდებიც და ასევე ბავშვებიც, რაც ესეთი გადაცემის გაშვება იწვევს მათი ფსიქიკის დარღვევას, ამას მოყვება აგრესია და უპატივცემლობა არამხოლოდ მშობლების მიმართ, არამედ საზოგადოების მიმართ და ბავშვი ხდება შემდეგ დაბნეული, რო აღარ იცის უკვე რითი დაიმკვიდროს თავი, რადგან მაშინ მხოლოდ აგრესია არის გამოწვეული, ასე რომ ჩემზეც უნდა არსებობდეს ისეთი თემები, რომელსაც მასმედიამ უნდა დაადოს ტაბუ, რადგან ბავშვების ჯანსაღ ფსიქიკის განვითარება შეუწყოს ხელი. ჩვენთვის პრობლემას წარმოადგენს ერთმანეთის მიმართ დაცინვა. უფრო ჩვენ სასახშია ასეთი შემთხვევები მოხშირებული და არ უნდა იყოს არც დაცინვა, არც გაჭორვა და არც აბუჩათაგდება ერთმანეთს. ყველაზე დიდი პრობლემა ის აგრესია, რაც საზოგადოებაში არსებობს და ვფიქრობ, რომ ეს აგრესია გამოწვეულია უცხოური კულტურების არასწორ გაგებასთან და ვფიქრობ, რომ ამ აგრესიის დაძრევაში დაგვეხმარება მედია და რა თქმა უნდა ეკლესია. დღესდღეობით ძალიან დიდი პრობლემა უპატივცემულობა ადამიანებს შორის, ასევე ზრდილობის არ ქონა და ის პატივცემა რაც ადრე იყო ქალს და მამაკაც შორის, ეს ახლა არ არის და ყველაფერი დაბალ დონეებზე არის ჩამოსული. ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა არის ის, რომ ოჯახები ინგრევა და ოჯახები იქმნება ანუ სიყვარულის გარეშე ხშირ შემთხვევაში და რაც თავარი ანუ ეკლესიურად არ ქმნიან ოჯახებს და ამ დროს ბავშვი ძალიან განიცდის, აქედან მოდის მერე ყველანაირი აგრესია და ამიტომ არის მერე ბავშვი თქვათ, რომ სხვაზე არის გაბრაზებული ან რაღაცა, ყველა საშინელება მოდის ოჯახიდან და თუ აი ოჯახი არის დანგრეული ხშირ შემთხვევაში ბავშვები აგრესიით გამოხატავენ ამას და არ იციან როგორ მოიქცეს. ჩვენს დროში ტექნოლოგიური განვითარებების ფონზე, როგორც ბევრმა თქვა უკვე, ურთიერთობები ძალიან გაციებულია და ამას მოსდევს ღირსებების დაკარგვა და პირველ რიგში ჩემი აზრით იკარგება ნდობა. ყველაზე დიდი პრობლემა არის ბიჭების დამოკიდებულება გოგოებთან, იმიტომ რომ მათ არ აინტერესებს ჩვენ მოგწონს თუ არა ის, რომ ყოველ წამწუს იგინებიან, ხმარებენ უწმაწურ სიტყვებს, ეწევიან სიგარეტს და იქცევენ ამორალურად და ეს ჩვენთვის არ არის ლამაზი საქციელი და არ არის მისაღები და ჩვენ უბრალოდ გვინა გოგოებს, რომ დავიმსახუროთ ბიჭებისგან ანუ პატივის ცემა და არა ის, რომ ჩვენს თვალწინ ან იგინებოდნენ, ან სიგარეტს ეწევდნენ, ან რაღაც უაზრო საქციელები ქონდათ. მასწავლებლები ძალიან ობიექტურები არიან, მაგრამ არ აქვთ ნდობა მოსწავლეების მიმართ.
იმიტომ რომ ზოგ ადამიანს შეიძლება კონდეს მიზეზი რომ აი ამის გამო მე ეს ვერ მოახერხე ვერ დავწერე მასწავლებელი იმწამსვე წერს იმ შესაბამის ნიშას მაგრამ უნდა შევიდეს მოზარდის მდგომარეობაში სამასთან დაკავშირებით რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ადამიანს არა აქვს იმის საშუალება იმის დრო რომ გამოხატოს თავისი მდგომარეობა მაგრამ ზოგჯერ მასწავლებელს ახასიათებს მართლაც რომ ამოჩენება ზოგიერთ მასწავლებელს არ ახასიათებს ეს, რომ მისცეს ბავშვს ერთი შანსი და ეგრევე წერს ცუდ ნიშანს. და ეს არის ჩემთვის ცუდი. მე ვფიქრობ, რომ უნდა მისცე ბავშვს ერთი შანსი. აქვთ მასწავლებლებს ამოჩემება, მაგრამ თან ნერვები ეშლებათ ხოლმე ახალგაკვეთილს რო ხსნიან და რო ვერ იგებ და მაგაზეც მოქმედებ შენზე, იმიტომ რომ შემდეგ უფრო ცუდ ნიშნებს გიწერენ. მასწავლებელმა ისინი ხოლმე ზოგჯერ ამოჩემება, მაგალითად, აი თუ ერთხელ იყვი რომ გაკვეთილი არიცი და შემდეგ მოხდება ესეთი რაღაცა, რომ ვინც სწავლობს მუდმივად, იმ ბავშვმა თქვა ერთხელ რომ გაკვეთილი არ ვიცი და მასწავლებელმა ისინი ესეთი რაღაცა, რომ შენც ამის დონეზე დაეცი. მე ვფიქრობ, რომ ეს არის არასწორი. მარტო მასწავლებლებზე არ არის ეს, იმიტომ რომ მასწავლებლებს ნდობაც აქვთ დაკარგული და თუნდაც ბევრ ბავშვს აქვს პატივისცემა მასწავლებლისადმი დაკარგული და ეს არის ძალიან დიდი პრობლემა, იმიტომ რომ თუნდაც კლასში მასწავლებელს არ ცემენ პატივს და ამიტომ დისციპლინაც არ არის. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, არც გაკვეთილი არ ტარდება ნორმალურად და ვერც ბავშვი ვერ იღებს ნორმალურ განათლებას. თუ ბავშვმა მინდა რომ კარგად ისწავლოს, მას სტიმული უნდა მისცე, თავიდან არ გეცოდინება, უნდა დაგელაპარაკოს, აგიხსნას, მაგრამ მასწავლებელმა არ იციან ადამიანური მიდგომა, არ შედიან შენს მდგომარეობაში და ამიტომ ეს ჩემთვის ძალიან დიდი პრობლემა არის. მე მაგალითად ძალიან ბევრ საგანში ასე ვთქვათ გავჭედილვარ და რაღაც ჩავარდნები მქონია და მე თვითონ აუხსნიათ დაუჯენივარ რამდენი ერთი გაკვეთილი ორი გაკვეთილი ბოლოს გავუკეთებია რაღაც მე არ შემიძლია ისე ვთქვა ჩემ სკოლის მასწავლებლებზე ვინც კი შემხვეტრია რომ აი ამოუჩემებია ვინმე ან რაღაც კი რა თქმა უნდა ეხლა მასწავლებელსაც მართალია როცა კლასში ხსნი გაკვეთილს არის აურზაური პატივცემულობაც ამას აი ცით რა არის შეიძლება აურზაური მაგრამ პატივისცემაც არის რომ იყურებ და გაჩერდება ხო მაინც რაც არ უნდა იყოს. არა, ეუზრდელები უფრო ანერვიულებ რაღაც. არ შეიძლება ამდენი ბავშვი რო გიზის გაკვეთილზე. როგორ შეიძლება ერთმა ადამიანმა თუ ოდნო პატივისცემა არ ექნება იმა თქვენ შენი რო ესე ისკნას რა ქვია გააჩერო ხო და ახსნა გაკვეთილი კონცენტრირება გააკეთო. ძალიან ძნელია და ამ დროს უკვე ღიზიანდება თვითონაც და შეიძლება იმ წუთას იმიტომ ჩაგიწეროს ნიშანი, თორე ძალიან ბევრი მასწავლებელი წლის ბოლოს თვითონ ჯდება და თვითონ უყრის ძალიან ბევრი ნიშანს. მეც კი ნახავს ესეთ შემთხვევა. მასწავლებლის ქვედა რა თქმა უნდა არ უნდა კონდეს ადგილი ეგ დაჩაგვრას ბავშვის, რომ რაღაც ნიშნის გამო დაუშვათ, მან ამოიჩემოს ესა თუ ის ბავშვი. შეიძლება ბავშვი კიდევაც წესრიგს არ ღეუდეს, ცელქობდეს, მაგრამ მასწავლებელმა და სკოლამაც უნდა მოახდინოს ესეთი რეაგირება, რომ ბავშვი შემდეგ გამოსწორდეს და არა იმოქმედოს მის ფსიქიკაზე. ყველა მასწავლებელი წერს დაბალ ნიშანს, მაღალ ნიშანს, უბრალოდ ყველა მასწავლი ფიქრობს, რომ უფრო მეტს იმსახურებს, მაგრამ მე ვგმობ და არ ვარ იმის მომხრე, როდესაც მასწავლებელი ნიშანს წერს რაღაც პირადი ურთიერთობებისგან გამომდინარე, ანუ ვთქვათ ის 100-სანია და ეს ერთხელ არ იცოდნა, ორჯერ არ იცოდნა, ვაპატიოთ, იმიტომ რომ მას ნიშანი არ გაუფუჭდეს, ხოლო როდესაც ადამიანი ვთქვათ ცუდად სწავლობს და ითხოვს რომ ოდნა მაღალი ნიშანი დაუწერო, სადგან მას კონდეს სტიმული, მასწავლებელი ამას არ აკეთებს, ანუ პირადი ურთიერთობები მოსწავლეს და მასწავლებელს შორის არ უნდა აისახოს ნიშნებზე. გადაცემის სპონსორია კერძო სკოლა ლიცეუმი კვირიკე. ალექსანდრე ყაზბეგის 47. სკოლა ლიცეუმი კვირიკე, მომავლის საქართველოსთვის. საზოგადოებაში არსებული აგრესია გაკვეთილის პროცესშიც აისახება და მასწავლებლები, რა თქმა უნდა, მოსწავლებით ძალიან ბევრს ვაშავებთ, მაგრამ მასწავლებელს უბრალოდ იმიტომ ქვია მასწავლებელი, რომ მას მეტი მოეთხოვება და მიდგომა უცებლად უნდა შეიცვალოს მოსწავლებთან მიმართებაში, რა თქმა უნდა, მოსწავლებისგან მასწავლებთან მიმართებაშიც. არსებობს ბავშვების ისეთი კატეგორია, რომელსაც გაკვეთილად გაჩერება განა არ უნდა, უბრალოდ არ შეუძლია და ყველანაირად ცდილობს, რომ სასწავლო პროცესში შეუშალოს ხელი. ამიტომ ძირითადად იქცევს მასწავლებლის ყურადღებას, რომელსაც მასწავლებელი ღიზიანდება და ამ თუ იმ შეფასებასაც ითვალისწინებს, ანუ ცუდი საქციელის გამო აფასებს ცუდად.
ყველა ადამიანი განსხვავდება ერთმანეთისგან, ასევე მასწავლებლებიც ადამიანები არიან და ვერ გაიგებ ესა თუ ის მასწავლებელი როგორი კრიტერიუმებით აფასებენ მოსწავლეებს და რომელი ამოჩემებული და რომელი არა. პირადად ჩემთან არ მახსოვს, იმიტომ რომ ესეთ რაღაცებს არ ვაქცევ ხოლმე ყურადღებას და მე ვთვლი რომ მასწავლებლები თავიანთი თავი და გამომდინარე თვლიან რომ ესა თუ ის შეფასება ობიექტური იქნება აუცილებლად. ყოფილა ესეთი შემთხვევა, რომ მასწავლებელს მოსწავლე ამოუჩემებია. აქედან გამომდინარე, მე არ ვარ იმის მოხრე, რომ მასწავლებელმა ამოიჩემოს მოსწავლე, უნდა უყარდეს ყველა ერთნაირად, უნდა აფასებდეს ყველას ობიექტურად და რახან ერთ დღეს ერთმა არ იცოდა და გაკვეთილი, იმას არ ნიშნავს, რომ მომავალში ის ცუდად ისწავლის. ხონია ისეთი ბევრი მომენტი, რომ მაგალითად ჩემზე სხვას დაუბრალებია ისეთი რაღაც, რაც მაგალითად ჩემს ცხოვრებაში ასოს არ გამიკეთებია და რასაც არ ვაკეთებ. მაგრამ ძირითადად ამ ყოველფერს ისეთი ადამიანები აბრალებენ, ანუ სხვებს, რასაც ძირითადად თვითონ აკეთებენ ამ ყოველფერს. და ამიტომ ჩემ ტოლებს და ანუ საერთოდ ყოველს ურჩევ, რომ ძირითადად ესეთ ჭორებს ყურადღება არ მიაქციონ, იმიტომ რომ ალბათ მათ მეტი საქმე არ აქვს და ამიტომ ლაპარაკობენ ყოველფერს. ჭორაობა, გაკიცხვა, დაცინვა, ეს ყველაფერი ავნებს ჯანსაღ ურთიერთობებს. და ხდება დაპირისპირებები, ჩემთვის ეს არის ძალიან დიდი პრობლემა და ეს ადამიანების დამოკიდებულება ერთმანეთის მიმართ უნდა შეიცვალოს პირველ რიგში, ეს ყველაფერი რომ გამოსწორდეს. ყველა მასწავლებელი რაღაც მხრივ არის ალბათ მიკერძოებული მოსწავლესთან, მაგრამ მთავარი პრობლემა ჩემი აზრით ის არის, რომ როდესაც ჩვენ ვუსმენთ მასწავლებელს და ჩვენ აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ მისი აზრი, ისინი ალბათ არ უშვებენ იმას, რომ ჩვენს უნდა მოგვისმინონ და არა აქვს ის დამოკიდებულება, რომ აი შეიძლება მე რაღაც გამიჭირდა და იმ რაღაცის გამო თქვათ ვერ მოახერხე გაკვეთილების მეცადინება. ეს მიზეზი მათთვის არ არის და არ აქვთ იმის სურვილი, ან არ უნდათ რომ მოგვისმინონ ჩვენ და ამის გამო ხშირად წარმოიქმნება ხოლმე მოსწავლეზე და მასწავლებელს შორის პრობლემები. სკოლაში ჩვენ გვძიან არა მარტო ცოდნას გვაძლევენ, არამედ პიროვნებათაც უნდა ჩამოგვაყალიბონ. და პიროვნება, ადამიანი, რომელიც ბავშვობიდან ეჩევა ჩაშვებას, რომელიც იზრდება ტერორში და რომელმაც იცის, რომ თუ რამე არ მოეწონება, შეუძლია მივიდეს და ჩაუშვას, ისეთი ადამიანი არ შეიძლება რომ სრულფასოვანი პიროვნება ჩამოყალიბდეს. და ამიტომ მე ვთვლი, რომ ყველაზე დიდი პრობლემა არის მანდატური და სანამ სკოლაში იქნება მანდატური და მასწავლებელი და მოსწავლე ერთმანეთში არ გაარკვევენ ურთიერთობას და იქ იქნება მესამე პირი ფორმიანი, რომელიც პოლიციელთან ასოცირდება მაინც ყველასთვის, მანამდე ურთიერთობები ძალიან რთულია რომ გამოსწორდეს სკოლაში. დღევანდელ საზოგადოებაში არსებობს ესეთი პრობლემა, პოლიტიკა, რომელიც ძალიან გადმოდის ხალხზე და ამის გამო შემდგომში ხალხი ერთმანეთთან სულ მუდმივად სადაც არ უნდა მოხდე გარჩევა პირველ რიგში არის პოლიტიკაზე თუ რა მოხდა და ძალიან ცუდად მოქმედებს ეს საზოგადოებაზე. ბავშვები ერთმანეთს დასცინიან ჩაცმულობის გამო. მე რო ვიყო, ანუ სამინისტროში პირველი რასაც ვიზამდი, გავაკეთებდი ფორმებს, იმიტომ რომ არ იყოს ისეთი დაყოფა, რომ აი ვის რა აცვია, ვის რა ფირმა აცვია, ვინ როგორ იცმებს, იმიტომ რომ ამის გამო მე ძალიან ბევრი დაცინის ერთმანეთს და ძალიან ბევრი პრობლემა იქნება. სკოლაში არ არის მარტო მოსწავლესა და მასწავლებელს და მანდატურს შორის პრობლემა, არ არის მხოლოდ ჩაცმულობაზე, ასევე არის ადამიანის ნაკლოვანებებზე დაცინვა. შეიძლება ვიღაცას დიდი ცხვირი ჰქონდეს, შეიძლება ვიღაცას დიდი ან პატარა ყური ჰქონდეს, არავინ არ იბადება უნაკლო და ადამიანებმა უნდა მივაქციოთ ყურადღება, ვის დავცინით და რაზე დავცინით, არასდროს არ უნდა დავცინოთ ადამიანს. ჩემი აზრით, არ არის აუცილებელი ფორმები იმისთვის, რომ ადამიანმა არ დასცინოს სხვას და ჩემი აზრით ეს ასე ვთქვათ მოწოდება არის იმის, რომ ყველა ერთნაირი უნდა იყოს და არასწორად ვთვლი მე ამ მოწოდებას და ფიქრობ რომ ადამიანს თუ დაცინვა უნდა და თუ თავისი ცუდი თვისების წარმოჩენა უნდა, ეს ფორმებს, ანუ ფორმები ამ პრობლემას არ გადაწყვეტავს და ადამიანი ყოველთვის იპოვის გზას თავის წარმოჩინებისთვის. ადამიანები არამარტო ტანსაცმით ირჩევენ მეგობრებს, არამედ ფიზიკურობითაც. ვიღაცას ლამაზი თვალები აქვს, ვიღაცას ლამაზი სხვირი აქვს და ამიტომ უფრო უნდათ მასთან მეგობრობა და ჩემი აზრით ესეთი რამ არ უნდა იყოს და ადამიანი არა თავის სილამაზით და ტანსაცმლით უნდა შეადარო და შეყვარო, არამედ იმით რომ ადამიანია და შენი მეგობრარია და ჭირში თუ ხლში შენს გვერდით დადგება. ძირითადად მშობლები მოზარდისთვის ვერ ისწრიან, მართალია როდესაც ან მუშაობენ ეს ყველაფერი ჩვენთვის კეთდება, მაგრამ ჩემი აზრით მოზარდს და მშობელს ანუ უფრო კარგი დამოკიდებულება უნდა ჰქონდეთ ერთმანეთს შორის და მოზარდი ანუ მშობლისგან სიცოცხლეს არ უნდა გრძნობდეს და იმას რომ მას მაგალითად სხვას თავის მეგობარს შობელი უფრო მეტ ყურადღებას აქცევს და მას უფრო ნაკლებ ყურადღებას.
რომელსაც მშობლის ყურადღება დუნდება და აღარ აქცევს ეს ყურადღებას ბავშვს, ეს ბავშვზე მოქმედებს და იწვევს მისი, ასე ვთქვათ, ჯანსაღი ცხოვრების წესიდან გადაცდენას და ირჩევენ ეგრეთ წოდებულ ქუჩურ სტილს, რომელიც მოიცავს იმას, რომ ისინი აღარ აქცევენ სწავლას დიდ ყურადღებას, არიან ქუჩაში, უკვე აღარ ითვალისწინებენ სხვის აზრს, აქედან უკვე მოდის აგრესია, ყველას მიმართ და ნებისმიერი ადამიანის მიმართ გაღიზიანება. Да, амитом бавши უკვე არასრულფასოვან პიროვნებად ყალიბდება, რაც შემდეგ მისი მომავლის განვითარებას უშლის ხელს. ძალიან მნიშვნელოვანია ვიცოდეთ მშობლის პატივისცემა. როდესაც ის მოდის დაღლილი სამსახური და იმის გამო რომ 1-2 კაპიკი შემოიტანოს ოჯახში, რათა არჩინოს შვილები და გამოყვებოს ისინი, ჩვენ ვალდებული ვართ მას მოეგზეთ სათანადოდ და არა აგდებულად. უმრავლესობას მოზარდებისას აქვს ძალიან ბევრი პრეტენზია იმის შესახებ, რომ მშობლები დროს არ უთმობენ ყურადღებას, არ აქცევენ, მაგრამ როგორც ძალიან ბევრი ჭკვიანი ადამიანი ამბობს, მშობლის ამაგის გადახდა არის შეუძლებელი და ვფიქრობ, რომ ცოტა გაგებით უნდა მოეკიდოს ყველა მშობლის, ასე ვთქვათ, შესაძლებლობას ყურადღება მიაქციოს თუნდაც და უნდა გავიგოთ ჩვენ, რისთვის აკეთებენ ისინი ამას თუნდაც, რისთვის მუშაობენ დილიდან ღამემდე და რატომ ვერ გვაქცევენ ყურადღება სათანადო, შესაძლოა როგორ ჩვენ მოვითხოვთ და პრეტენზიის გამოთქმა ძალიან მარტივია, მაგრამ გაგება უფრო რთულია. მე რო განათლების მინისტრი ვიყო, შეცვლიდი ძალიან ბევრ რამეს. მაგალითად, სკოლაში არიან, ან ნებისმიერ კლასში არის ბავშვი, რომელსაც არ უნდა სწავლა, ან ვერ სწავლობს, ან არ შეუძლია. ამათვის შევქმნიდი ეს გარემოს, რასაც ქვია რამე ხელობის სწავლება. ეს ისწავლება რაოდენმე კოლეჯში, სადაც შეგიძლია ისწავლოს შენი ხელობა, მაგრამ თუ ეს იქნება სკოლაში, მაგალითად, არ შემიძლია სწავლა, ხო? ვერ სწავლობ. და შეიძლება ასევე გაკვეთილზე დაждდომა უშლი სხვა ხელს. ამისთვის შევქმნიდი ეს გარემოს, რომ ჩემნაირი ბავშვებისთვის, სხვა ისეთი ბავშვებისთვის, რომლებსაც სწავლა არ შეუძლიათ, ან გაკვეთილზე ჯდომა არ შეუძლიათ, ისეთი გარემო შეიქმნას, რომ ხელობა მაინც შეისწავლოს ბავშვმა, ან რამის ხატვა, ან რამ ხელობა, ხატწერა, ან რამე მაგდაგვარი. შეიძლება ისეთი შემთხვევები, როდესაც მაგალითად ბავშვები ერთმანეთთან მეგობრობენ იმის გამო, რომ მას მაგალითად კარგი წანსაცმელი აცვია და ანუ უფრო ფულიანია. ჩემი აზრით ამ ყველაფერში ერთ-ერთი დიდი მნიშვნელობა ენიჭება საზოგადოებას და ერთ-ერთი დიდ როლს თამაშობს საზოგადოება ამ ყველაფერში. მე რომ მასწავლებელი ვიყო, პირველ რიგში ალბათ რასაც გავაკეთებდი იქნებოდა ის, რომ შევცვლიდი მოსწავლეების მიმართ დამოკიდებულებას და მოუსმენდი მათ, იმიტომ რომ შეიძლება ისეთი სიტუაცია ჰქონდათ მას, რომ რაიმეს გაკეთება ვერ მოახერხებს და დღესდღეობით მასწავლებლებთან არ ხდება და პირველ რიგში ალბათ იმას გავაკეთებდი, რომ მოუსმენდი მოსწავლეებს. მე რომ განათლების მინისტრი ვიყო, შემოვიღებდი ესეთ რამეს, საღამოები, წიგნის საღამოები, მხატვრული კითხვის საღამოები, ბავშვები რომ შეიკრიბონ ერთმანეთ, დააფიქსირონ თავიანთი აზრი, წაიკითხნენ და გაარჩინონ სხვადასხვა წიგნები, რა თუ როგორი არის ეს, რა არის მინუსი ამა თუ იმ პერსონაჟის, რა არის პლუსი და ისაუბრონ ბავშვებმა თავიანთ სასურველ თემებზე. შემოვიღებდი სკოლაში საღამოებს სპეციალური კლასებისთვის, მასწავლებლებისთვის, მოსწავლეებისთვის. ეს ჩემი აზრით დაეხმარებოდა ბავშვებს და მასწავლებლებს ერთმანეთთან კიდევ უფრო კარგი ურთიერთობა ქონოდა თვითონ დირექტორთანაც, მასწავლებელთანაც, ბავშვებს დირექტორთან და ასე შემდეგ. ანუ სკოლაში ყოფილიყო ისეთი იდილია ურთიერთობაში, როგორიც წესი უნდა იყოს ახლა. მე რომ განათლების მინისტრი ვიყო, შევეცდებოდი, რომ ისეთი სისტემა შემექნა, რომ მასწავლებლებს ერთ და იგივე კრიტერიუმების მიხედვით დაეცათ ბავშვებისთვის ნიშანი, რაც ძალიან რთული არის, მაგრამ მაინც შევეცდებოდი, რომ ეს გამეკეთებინა. ყველა სკოლაში უნდა იყოს თანაბარი გარემო, რათა ბავშვმა ისწავლოს. მაგალითად, ზოგ სკოლაში არის გარემონტებული, სხვადასხვა ინვენტარიც არის შეტანილი და ყველა პირობა არის შექმნილი ბავშვის ნორმალური განვითარებისათვის. ზოგ სკოლაში კი ელემენტარული კარიც კი არ არის, რომ ბავშვებმა შეძლონ შვიდ წნარ გარემოში გაკვეთილების სწავლა. მე ამას არ ვამბობ ყველა სკოლაზე, რამოდენიმე სკოლას შეხევ მხოლოდ ეს. ამიტომაც ვფიქრობ, რომ თანაბრად განათლების მინისტრმა და სამინისტრომ თანაბრად უნდა მიაქციონ ყურადღება ყველა სკოლას და უნდა მოხდეს რაიმე ნიშნით დახარიცხება. გადაცემის სპონსორია კერძო სკოლა ლიცეუმი კვირიკე. სკოლა ლიცეუმი კვირიკე, მომავლის საქართველოსთვის. ალექსანდრე ყაზბეგის 47.
საქართველო კლავაც აუცილებლად გადარჩება და გაბრწყინდება. მაგრამ ამას განახორციელებს ის თაობა, რომელიც ღვთისნების აღმსრულებელი და მისი მცნებების დამცველი იქნება. სრულიად საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქი ილია მეორე.